შევქმნი მთლიანად ახალი გუნდი. კი, ალბათ თუ იცით, მიხვდით რომელი ფეხბურთელები არიან. კი. სწორად მიხვდით. ეს არის ო, კაი, ახლა ბევრს არ ვილაპარაკებ. ეს არის უბრალო გუნდი. მენეჯერი იყოს ლიონელ. კაი. და ვიწყებთ ახლა. უყურეთ. მერე ამ გუნდისასაც ვიყიდი მენეჯერს უბრალოდ რაღაც უნდა გაჩვენოთ რა. ეს არის გუნდი ინგლისის მეორე და გადმოვიყვანე კლუბზე იმიდან ლა ლიგიდან ეს ფეხბურთელი, ასევე იმიდან გადმოვიყვანე ბრაზილიიდან თუ რიდან გადმოვიყვანე, არ ვიცი ეს ბიჭი კლუბზე. ასევე ანსუ ფატი გადმოვიყვანე, იმიტომ რომ მაინც რამის მკეთებელი არ არის ეგ გუნდში და მოდი ანსი ფლიკი დავაბრუნოთ. მაინც რამის მკეთებელი არაა გუნდში ანსუ ფატი. ბარსაში კი მონაკოში გედევდა, მაგრამ ერთი აქ იყოს მარჩკასა ბევრ დროს არ აძლევენ და ჯობია აქ იყოს. ასევე ატალანტადან დაცვა, აუ რა მინდა ძმა. ატალანტადან დაცვა გადმოვიყვანე, დანარჩენი ყველა იგივე. მაგრამ ეს წააგდე ეს ბიჭი. და მოდი ახლა ვიყიდოთ ამ გუნდის მწვრთნელი და დავიწყოთ მატჩი. ამ გუნდის მწვრთნელი ძმაო, მე რა ვიცი ვინაა. აუ რაში შევედი? აი ეს ძმა 39 წლის. კაი, მენეჯერიც შევცვალოთ, კაპიტანიც დავაყენოთ, ყველას როლები მივცეთ და ვსო. ახლა რომელი გუნდიცას არის, მაგის უნდა იყოს. ხაბი ალონსო, ხაბი ალონსო რომ მათქმია. ჯერ ნამბერები შევცვალოთ. ეს პირველი ნომერი, ეს სამი ნომერი, ეს აღარ დაიჩაგრები ძმა. ეს 23 ნომერი, ეს ხუთი ნომერი, 19 ნომერი, არ მინდა ეს იყოს. ექვსი ნომერი, სკოტ ტბინტი. ეს იყოს რვა. რატო რვა რატომ უნდა იყოს? ცხრა იყოს. ანსუ ფატი აქ ისეთ ეს იმას ბარსაში 10 იყო, აქ 10 იყო, აქაც 10 იქნება. კასადო რვა იყოს კი. ეს 11 და ესაა 11. და ეს იქნება მერე ეს 27, 34, ეს 14 ნომერი, 24 ნომერი, ორი ნომერი, 13 ნომერი, 30 ნომერი, ეს 7 ნომერი ამას? ჰა, იყოს. მერე 15 ნომერი. მოდი ამას 19 მივცე. 17 ნომერი და 21 ნომერი. ზო. ყველაფერი იქზეა ძმაო. ნუ ჩანს ყოდა მე 4 4 4. არა ბრო. Change the default.. ან სუბატის ყველაფერი, ახლა ან სუბატის ყველაფერი კი მივეცით, მაგრამ ავტომოს სქვად არ მინდა ძმა რა. როლეს. კაპიტანი ანსუ ფატი. ასე ლამაზად რომ გამოჩნდეს და პირველი მატჩი გვექნება, რომელ გუნდთან სამ მატჩს ჩავატარებთ, როგორც ყოველთვის. აქედან გეტყვით რომელი გუნდი ვიცი. მილვალი ვიცი და სუანსია. შთამალავე სუანსია და მილვალი ვიცი, სხვა არ ვიცი, სხვა გუნდების კეთილი არ. ეს უბრალოდ რანდომულად ავირჩიე. ლოგოზე და ლოგოითი ლოგოთი ავირჩიე. კარგი. პირველი მატჩი. იმედია აგენს მაინც დავადებია. აგენის ფორმა ასეთი აღარ იქნება. და ამის შემდეგ აგენის ფორმა იქნება აი ეს. ულამაზესი ფორმა. დავიწყეთ, ბრატ, დავიწყეთ. კაი. გადავიარგო და ყველაფერი კარგია, ცუდია თუ რამე. Hello everybody and welcome to today's match. Everyone, please welcome our players. პირველი მატჩის კადრები მოდი მომიყვანოთ. ანსუ ფატი კაპიტანი მიდის წინ. ა კარგი ეგონო ძმაო, თქვენ მგონია ტრანსფერს არ გავაკეთებ, უნდა გავაკეთო ძმა, გუნდი მეიხოდეს თქვენ. ხანს გავუშვებარ მარჩქასადო და ანსუ ფატი პირდაპირ მომიყვანა, იმიტომ მაინც ბარშაში ჩემი საერთო მინდა თან. ბარსაში განა აკეთებენ რაღაცა ეხლა. აღა ის მონაკოში გედევიდა წინამორბედში ანსუ ფატი. მარჩქასო სადმე არ გადასულა, მაგრამ ერთი ინგლისის მეორე კლუბი იყოს და მერე რომ გაიმარჯვებენ ინგლისის პრემიერ ლიგაში გადავლენ უკვე. ისა მეორე დივიზიონი პრემიერ ლიგის. მოჩეხე, კაი ხარ. კარგი ბიჭი. ანსუ ფატი, ანსუ ყველაფერი მოგეცი. ძმა, 10 ნომერი მოგეცი, კაპიტნობა მოგეცი ძმა. მაგრამ საუკეთესო მოთამაშე მაინც აქედან შენ გამოდიხარ. პირველი მარტმა და პირველი მგონი პირველივე წაგება. არ ვიცი. კასადო, ანსუ ფატი. წინ რა კარგი პასი. მარკს კივეში. ძალიან გუნდია მოსახოდი. რა არ დამარტყმევინეს, თორემ კაი გოლსაც გევიტან. ო, მიდი, ფეხებში. კაი ხარ, მომწონს. ანსუ ფატი. ფატი, ფატი. ფატი, ფატი, რუმბა. არა უშავს, არა უშავს, არა უშავს დაბედის მიმოხილვა აღარ მერცალი გაზაფხულს არ მოიხმარ და ვაღარ გაზები შენ ხარ წინა ბატონო ფატიმა ისიც გეისროლე დუნიაში. კასადო რა, გატყუილად მოგიყვანე? კაი მეკარე, მაგრამ ნუ აღარ გამოდიხარ, თორემ დაიჩნდები ბიჭო. და ახალ მეკარეს უნდა გახსნა, ჯოან გარსია უნდა მომიყვანო ძმა. არ მაინტერესებს. მიანა როგორ ფეხბურთელები მინდა იცი? ახლები რომ არიან, მაგრამ. ის რომ აქვე რა ტალანტი რა არ იცი არა თამაში. კასადო! კასადო! მაინც ბარსაში თამაშობდნენ ერთად. თამაშობდნენ რა, თამაშობენ ახლაც. ახლაც რა, მონაკოში გადავიდა ანსუ ფატი, მაგრამ მაინც ძმები იყვნენ რა. ძმა კაცები. კაია ძმა, მაგრამ აქედან მეკარე აუცილებლად უნდა შევცვალო, მეკარე კობანიძე გვყავს, მაგრამ თუ ახლა კარგად იმას ის რა ქვია, კარგ რაღაცა დაიჭერს ბურთებს, შეიძლება დავტოვო, არ ვიცი. მაგრამ ძალიან იშვიათად იმაზე შეზნიზე მეტად გამოდის, მაგრამ იმით. ჩემი იანმა ავტოგოლი გეიტანა. ოვნგოალმა და მანახე ვინ ჩემ ყლენ გეიტანავს ახლა რა. ძმა რა და გამოუწიე და 7 წლის მერე გამეიწია. როგორ გოლი იყო რა არ იქნა. რა შვები კასადო, ცოტა ძლიერი რა, 8 ნომერი მოგეცი ხდები? მარ კასადო ხარ ვოლკი ძმა. არა უშავს, არა უშავს, არა უშავს. მაგრამ კასადო ან ანსუ ფატი უნდა დაარტყა, რომ მაგენს კაი დარტყმები აქვს. საუკეთესოები მაგენი არიან ჯერ. ამიტომ ბარსაში იყვნენ. სულ ახლა მარკ კასადო არის და ანსუ ფატი. ოფსაიდი მაგარი ხარ, მაგარი ოფსაიდია, გენაცვალეს რუშ. კაი დამთავრდა რა, მოდი ცვლილებებს გავაკეთებ. ერთ ცვლილებას. ერთი ორი ცვლილება გავაკეთე. ჯერჯერობით ბურთის კონტროლი ჩვენ გვაქვს. არა ვაკეთებ, იმიტომ ავტოგოლი გეიტანა. აიდე იქიდე. ანსუ ფატიას არ გავა, მას კასადო ისედაც არ გავა. აუ. არა, არა. ეს всё. დაცვაც. ეს ძმა გავიყვანოთ, ეს შემოიდეს. და რობებზე ეს ძმა რაც აი. თეთრი ძმა. Substitution on the field. Number 27, number 11, number 6, number 3. Coming on the field, number 21, number 7, 12, number 7. აუ ბიჭო რა, პირველი მატჩია. რაღაც ჩემი რა ბრალიც გუნდია თვითონ ასეთი. მეკარე უნდა შევცვალო აუცილებლად. არა რომ გამოდის ახლა მაგი მე რომ ჩქარა დავიბარ ისიც გამოდის რამ ასეთია, მაგრამ ჩქარა თუ არ ვიარე აღარ ავტან. დაიკიდე, დაიკიდე, მალე, მალე. არა უშავს. მერე რა, დაიკიდე. მეკარე მყავს გამოსასწრებელივე წავარდე ძმა. 4-1-ია ძმა, მეკარე მყავს მაგრა გამოსასწრებელი. აქ ეს ნორმალური გუნდი მაინც წავენ და მე მიგარე, მაგ რა მყავს ამას. მგონი ყველაზე ცუდი გუნდი ევრთშია ინგლისის პრემიერ ლიგის მეორე დივიზიონში. მეორე დივიზიონი იმიტომ მინდა რომ მინდა გუნდი მოვხოდო რა, ძალიან ცუდი გუნდი არის და მინდა რაღაცა მოვხოდო რა, კასადო მოვიყვანე, ან სუბატე მოვიყვანე. ხალხი მივიყვანე რა. ფიზიკურად მივიყვანე. სულიერად არა. რო ეს რა ეს ფიზიკურად დავიღალებ მე. სულიერად დავიღალებ. YouTube-დან მივდივარ რომ თქვი. მაგამ ძმა 5 ლაიქი დააგროვა და დავბრუნდი. იმას რომ 0 ლაიქი ან 1 ლაიქი დაეგროვებინა არ დავბრუნდებოდი, მაგრამ ერთმა ჯიგარმა კაცმა დამიწერა ძმაო, ვიყავიო რა. მერე რა არ გილაიქებენ დრო მოვა და შენ მაგ ის მაგარი იუთუბერი გახდება ხო? იუთუბერობაზე არ ვიცნობ უფრო არ ვიგებ რა, მე ასე რა. მარკასადო კაი რა. ეს ვინ არის? ვინც ხაია? აუ რა, კასადო მიდი. აი ხარ, make it out. ჩემი ჩემ მალე მალე მალე. Substitutions taking place. ამ გუნდს ახალი ისინი ფორმები არ ყავს ხოლმე. აუ რა, ნორმალური პასე. ძმებს პასებიც არ უვარდათ რა ვქნა. ძმებს პასებიც არ უვარდათ. ვაფშე ძმა მეკარე ისა შემდეგ ვიდეოს ძმა მიგნასაც მივიყვან. მეკარე აუცილებლად მინდა ეს ვინც ხარ გაიშლები ჯოან გარსიას მივიყვან მეკარედ. მერე დაცვაში უიცენი იქნება, კი ბარსაშიც იყო, მაგრამ აქაც მინდა უიცენი იქნება. მერე კიდე დაცვაში მინდა ერთი ფეხბურთელი, აღარ მახსოვს სახელი, მაგას მოვიყვან. რა ქვია ჭო? ეს ლავეში თუ რაღაცა ქვია რა, აღარ მახსოვს ზუსტად. და კიდე არსენალში რომ პატარა ბიჭია ლბ-ზე რო თამაშობს, აღარ მახსოვს მის სახელი. ინგლისელი მიხვდებათ, მაგასაც მოვიყვან. თლა ახალგაზრდებს მოვიყვან რა. მეკარე აუცილებლად თუ სხვებს ვერა, მეკარე აუცილებლად ძმა. რომ მეკარე არის ძალიან ცუდი. მოდი დღეს ერთი მატჩი ვითამაშოთ მარტო, ეს რა იცი, გახურება იყო, რაღაცა იყო რა. წავარდ 27 ადგილზე, მაგრამ დაიგიდე. და შემდეგ ვიდეოდან გავაგრძელებ და დავიწყებ და ყველას დაინძრივარ.